ლექსით ახსნა შეიძლება ბევრი, ბევრი რამის. ამ ცხოვრების კომედიის, იმ ცხოვრების დრამის, თვარე ვარსკვლავებთან თეთრად გათეული ღამის, სიყვარულის ახსნა, დაბმა, ომხიბლავი დამის. ლექსით შეიძლება ახსნა კიდე ბევრი რამის, შეჩერება და დახატვა ულამაზეს წამის, ქალისა და კაცის ფიქრის, ვნების ფერთა გამის, დაუოკებელი ლტოლვის იმისა და ამის. ქალის სილამაზის გამო ლექსად ვიქცე ლამის, უნაზესი ბგერა ვიგზნო ვერხვის ფოთლის ჩქამის, ვიგზნო სბოლა წუთი სოფლის დარდის თუ სიამის, სბოლა წუთისა და წამის სბოლა დრო და ჟამის. ლექსით ხდება განმარტება კიდევ ბევრი რამის, ცოდვამადლის გამოწონის, თუნდაც მისხლის, გრამის, გაცოცხლება მოგონების დედისა და მამის, მოდინება, შემშრალება თვალზე ცრემლის ნამის. ლექსით შეიძლება ახსნა კიდევ ბევრი რამის, თუნდაც ნატვრის ასრულება ერთის, ორის, სამის, მაგრამ ახლა დრო აღარ მაქვს, შემომადნეს ლამის, დახვატამ სურს უკვდავების შეჩერებულ წამის. გათენდა იღვიძებს ქვეყანა, ბალახებს პიზბანენ ნისლები, ძვირფასო მე მოვალ შენთან და გეტყვიო უშენოდ ვიცლები, მოვალ და იმ გზნობებს გაგიმხელ, რომელიც ჩემს ოთახს უთხავი, ვამჩნევ რომ ჩემს დავდებს ქავიხევს, კერაში გიზგიზობს ბუხავი, ღრუბლემა სამყაროს შენიღბა, ნიავი ტოტებში გაება, არსაით არისმის შენი ხმა, გულშია ოხვრა და წამება, შენს ჰაერს ფილტვებში ვინახავ, ალუბლებს დაასკდათ პირტები ჩურჩულით, გეტყვი რომ მიყვარხარ, თვალებით მანიშნებ ჭირდები.